24 მაისს გორში ქალ მეწარმეთა საგაზაფხულო ბაზრობა მოეწყობა. ღონისძიებაში მონაწილეობას საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში მცხოვრები ქალები მიიღებენ. გაიყიდება მათი ხელნაკეთი ნამუშევრები, ტრადიციული საკვები, აქსესუარები და სხვადასხვა ნივთები. ღონისძიება მუსიკალურად გაფორმდება. ასევე მოეწყობა სახალისო და კრეატიული აქტივობები ბავშვებისთვის. ღონისძიება გიორგი ერისთავის სახელმწიფო თეატრში 12 საათიდან დაიწყება და 17 საათამდე გაგრძელდება. ორგანიზატორია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გორის რეგიონული ოფისი და გორის მუნიციპალიტეტის მერია. მოგესალმებით, მე გახლავართ ჯესიკა როტმანი, გახლავართ ევროკავშირის სადამკვირვებლო ოფისის, გორის ოფისის ხელმძღვანელი. ჩვენს ქალაქში, ქალაქ გორში, შაბათს 12 საათზე ჩვენ გვექნება ღონისძიება ქალი მეწარმეების ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა. ჩვენ გვინდა აი ამ ღონისძიებით ხელი შევუწყოთ მეწარმე ქალბატონებს, განავითარონ თავიანთი ბიზნესი და მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი, ასე რომ გეპატიჯებით ყველას, მობრძანდით ქალაქ გორში შაბათს 12 საათზე ერისთავის სახელობის თეატრის ტერიტორიაზე და ერთად ხელი შევუწყოთ ქალი მეწარმეების განვითარებას და მათი შემოსავლების ზრდას. At Eristavi Theatre.